Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ პატარა როგორ Fortnite-ის gameplay-ს, რომელიც არის ამოჭრილი სტრიმიდან. ანუ პირველივე ხელი იყო როგორც კი სტრიმი ჩავრთე და ძალიან გამიხარდა ახალგაზრდებზე მთელი ამბები. რავი, იმედია გაგისტორდებათ, რასაც ნახავთ და იმედია მოგეწონებათ, მეგობრებო, რასაც ნახავთ ჩემ gameplay-ს. Ეს არის მეორე სოლო მოგება, რავი, წლების მერე, რა, წლების არა, სიზონ 6-ის მერე, რა, ესე თქვა, რა. სიზონ 6-ში მოვიგე და იმის მერე აღარ მომიგია. რაც ძალიან გამიხარდა, იმიტომ რომ აი ვერ ვიგებდი სოლოს და რავი, ძალიან გამისტორდა რა. იმედია მოგეწონებათ და ახლა კი შეუდექით და გამოპიარე. ვერ გაგაპიარე, მეგობა, რომ ეს ის არხი არ არის, სადაც გაპიარებები და ეგეთები ხდება. შეკოჩებს ვერ მისცემ. Oh, yes, I can't. I'm sure I'm out of it. I'm not sure if you're a child. I'm not sure if you're a child. I'm not sure if მაგთანაშ მე Xbox-ით ფლის, პრობლემა არ არის. უბრალოდ მარტო ერთ ადამიანს თუ უნდა, უბრალოდ ისეთი რამეა რა და 1 2 3 მაინც თუ იქნება, პლუს და წერტ რა, ვისაც Xbox-ით გინდა რომ ვითამაშო. ჯერ ხოლმე ვითამაშო და ხა Xbox-ს. Вообще Xbox-ი იმისთვის ვიყიდე, რომ მეთქი GTA 5 და გაასტორებს თქო რა, იქით დაკეთე, წამოწვევი GTA 5-ში ეგეთი რამეა, ეგ ესეთი ხო არ არის, დაძაბული ხარ, ვაი მე მან არ გამარტყავს და რამე და მაგიტო რა. Gaumarjes isa. Again, gaumarjes. Shieldi ara mak da magda mashine da pampits ara mak. Ან ახლა მოუკვდებით, ან მოუკვდებით. რა შავენ? ოკეი, რა შავენ? მე რო არ ცერტისკენ არა ვარ არჩიოს არ ხრობ და არჩიოს ორი ოსტერი რო ვარ შარ პამპი ოპა შენ გაიხარი ნიშან ისი წამესწამ აი შიუდი ახლა მე მოთხოვნები არ მელეო შიუდი პამპი ო ჯიჯი წავიდე კარგად გავარტყით
პირველი მეტყვიათ რა. აა ორ ადამიანს უნდა, კაი რა ვიცი, შენ და ჭის სამთავრო შევა რა. Ata du ვერ გავიგე. Მე მინდა კიდე ერთხელ ახტი. მე ახლა გინდა რა დაგაკრო. HP მინდა რა, თუ შილდი. რავი, რაც არის რა მინდა. არ არის არ სადა. ჩაგჯაგი ახლა ვიმეროს დაეწყო ჩემთვის, აი მადლობელი ვიქნებოდი. აი ეს ესე რა დაეგდო რა, მინდა უსაბექს რა მოიღებ, მოვა აიღებს. ეგეთი არავინ კეთილი ეგეთი არავინ არის. აა სამაგერად ბატარანგი დამიგდეს, დიდი მადლობა მაგას ავიღებ ახლა. Tas moj klub. Kaj tač tu i oaru i čudi. Kaj ti še stane, so čaj tu. A, ok. Kaj je ehla, ego, ek mi da, da se tar pijer, kaj je. Kitty. You have to get your old. It's not, you just like randomly spawn somewhere. You see, like, you like it. You go to the other one. I was going to say, I'm going to go to the water. Ask what's going to be. Yeah, and then there is a blue red. They'll go in there inventory. You have to find them. That's so cool, right? She'll ასკაცენებია. არა, ეხა ასკაცენები არ არის. აუ, 28 ადამიანი რო იყოს, რა გამიჭიქს, მაგრამ. ასკაცენები, მაგრამ არ არის ხა ასკაცენები. თუ გინდათ გითამაშოთ, უბრალოდ პლუსი უნდა დამეწეროთ, მაგრამ ჯერ უკვე ერთი მოთხოვნა არის რო ისა. აა ის უნდა ვითამაშო Xbox-ით. კონტროლერით. Kajkare? Armi le shangi on dirai. Kho kheda me ro kempero, kemperi var. Me ro kemperi davina, kho. An gaurashav da saxis gamazrobs, an gaurashav da saxis gavadzrob me. Kho egre ikhema. Tsver gavgi kha. Amas rato esrulis am saxs. Nubia, pony. Shame. Tips. What the fuck?
ეგრე ბრატ 200-იანი ხო გავჭამე რამდენი აშენი მიაშენ მოაშენი არ დამღალ რაღაცა ჯერ იქ მიაშენა მე კოშკი ამიშენა რა იცი რა ნახურა იბი აშენა ირბინა ერთი ავიდა ჩამოვიდა ყველგან გადავიდ გადმოვიდა ისე მიყოჩა აი ხო იქ ხდება რაღაცა ის ვშიც ავედი რა მე და ეგენ დარჩენ რა მანდა და არ დამღალოს ბიჭო შემინარიეთ ეხა ეს ასკაცინებია ჰა არა ეს ასკაცინები არ არის ოკეი ამ ჩესტას გავუთო აი რატომ უნდა იკემპერო და მე რე მოიხოდო ერთი კილი გაქვს შინდებიც აქვს ბლომათა გაქვს პაჭკებით ესე ოფის კარგად აგაკ ტყუებით მაგრა გაკ გისტორდებათან ის რა და რა თუფი რა ვაფშე იგალუთავდი ხო მაგრამ ეზარება იქ იქნება ის ვიღაც სნაიპერი აქ იმას უეჭველი ხა ამდენი რა მინიმუმ თითქოს მოკლა რა იქნება ზოგი იმისიც ა იქ არის ცოტა იყო საშე მანაც ამერ ვარ სიგი საგიჟეთ მოკდა რაღაც დავინახე ზონის გარეთ მოკდა ვიღაც რავი რა დავინახე მეც არ ვიცი адлоба бали тебе а зона шивот оракна тарпети кацши ра рато вар мокде ха хо акамде хона мокдари ква ай рато вар цуцхан ха ეხა ხო ვიცი რომ წავა, აი რა აზრი აქვს, ეხა ნახე. ავი შენები ეს უთხედი რაღაცა, ეხა ნახე, გამომირაშოს ვიღაცა მოკლა. აი რატო რატო გადავრჩი ხა მეხსენით ხა. მარა ნერვებია დავიწყნა რა თვით ეკოც. აი წინ არ უხდება, მაგრამ არა უკიდან ლამაზია ეს წინ. წინიდან არ ვიცი, მარა ალბათ წინ არ ვიღეს 12 საათი რო იყოს გამის და ეს რომ შემოგივარდეს სახში ფორმატში ოღონდ გაგიჟდები ალბათ. ფეინ გამარჯოს დისკორდში როგორ გელაპარაკო ა დისკორდში ხა ვერ მელაპარაკები ვინც ახლა ვიხართ გამოიწეთ ასევე არხი რა კონ პირველი სკინი ეს აი რომელიც ვიყიდე სკინი კი არა ცეკვა უფრო რა რომელიც ყველაზე მაგარი რომელიც განჩენემ ჩემი ნაკიდარი იყო მეგობრების ნაკიდი იყო რომელიც ვათხოვედო აი ეს მაგათ 500 ხო ღირს აი რა ჯანდაბა თქვინდოდა ეხლა ეს მომხსენით ციწამი აი ეს აი ეს რა აი ვისაც ჭირდება ეხლა ეს თან 500 რო ღირს ბიჭო 200-იც კი არა და აი ეგრო 500 ეღირება და ესო 200 ეღირება საღოლ არს კი ჩერდება აი ცეკვა მიდის და აგძელს და აგძელს. რატო ვერ გელაპარაკებ ჩვენია თუ რა მცხენია კაცო ისა. ვერ უნდა სტრიმის დროს ვერ გელაპარაკებ ჩვენავის. ბიჭო, მიდი გარაშე. ანუ მოვიყავთ თავი, მაგას გულიცხო. ის რაღაც кайია. იქაც რაღაც кай მოხდა. ა, იქაც ხდება კიდევ, დაიცა, დაიცა, დაიცა. რამე ჯიგრობა მომიგდე. აა, არაფერი ამ და თუ რა იყო ეს? არაფერი ამ და აქ ნაცდებილი ყოლიფე.
აუ დამეხა ამან ამის შენთელის. არა მე ვარ ყო ყველაზე მაგრამ რა დროს მოწვევა ეს თან? ყველაზე მაგრამ მე ვარ ყავაკინან ვაღიარებ. ეხა დასნაპების ღირში ვარ. მოკვდება ეს უკვე მალე. ფილიც არ აქვს. ხა გამირაშავს, ეგრევე იტყვის ფაქიც. Who guys? Okay, go no sma. Or let's match smack. I'm too sad. What a choice. Man, that's all, yeah. აქ იყო. აქ ეს კი, მარა ის სად არის? ის გამე მოკურცხლ ეგრევე. ის აუ იხლა არ გამაგიჟო ისო გამექცე ხლა არ მითხებჭო. საწავიდა ის. ის წითელი სიდებილე. ის ნახე რა მეყურებს. გამექც. აი აქ იყო ორი წამის წინ. What the fuck? აა ეს იქნება უეჭველი. თუ სხვაში არა ეს სხვა არის. კემპერები არ მიყვარს რა, მე რო კემპერი ვარ თან. აი ჩემ თავიც არ მიყვარს ისინი. აუ ეხლა რა ეს რომ მოიგო, მაგრამ ჩემ ბედი ვიცი. აა ეს აღარა მაქ, არა მაქ, გაიხაროს. ვაა, ექვს ადამიანი დარჩა, ჩემი კაი კუდები მე. ნოთნუბ უნდა მოიგო, აა ნოთნუბ ზოდე როდის იქნება ასკეცინები, აუ არ ვიცი. იქნება, მაგრამ უკვე აი ერთ წამ ეს. ხოი მე დამაწყნარა. აი, აქ ხა ამას ავიღებ ყოველ ადგილად უნდა უტოვო, მაგრამ ისიც რა აღარ მაქვს საშილდე. საშილდე აღარ მაქვს. ეს ნუბი რო იყო მიხვდი, ცი რატო? იდგა და არ დაედითა კედელი, სანამ მე არ დიდი მასქენი. ნუბი ნუბს ხავდა და მაგ აი მე ვიცი ყველაფერი მე ვიცი. აუ, ა ზონაში წავართ ძალიან კარგი. ცოტა მასალებს გავფორმოთ. რამე მირჩიეთ ახლა რა ჩაჩი რა ან სხვა მასალით იმას ხნა დავიკუბო ან რამე ისეთი მირჩიეთ რომ გაუმადგეს ახლა რა ხო იცით თქვენ მაგარი რაღაცები და მირჩიეთ რამე ან ეს დავანგრიო თუ იყოს მეზარება მზარება ო კაი არა უშვის ები საკმარისად გვაქვს პრობლემა არ არის. ყოველფერ გადატენილია ეგუჩოთი. ხუთი და მეერჩა ნერვოზი. ონი ესეც აღარ შველის ეს ცეკვა. ეს რა დაბიჩი კიტაკეთ რა ატვინ შეჭა. ეს რა არის? მოწადე. ოღონდ ხა აღარ შემიშნის. ატა ო დაიც აგი ეს კი ვერ დავინახე შეიძლება დავესნაიპე ჩაოლებრივ ხადავ სამი ვაიმე გულიჩკა ჩემი კარგიჩკა გული ჩემი კარგიჩკა ბიჭო ეგ ის არის მე რომ ვებძოდი
ზონა რატო არ ამაქვს კიდე ერთხელ გამიმართოს კიდე ერთხელ. აა რო თუ წავაგება ვაიმე. ჰა! ორი ორზე არა გავაკეთე ყველა საყოფილო ერთ შემთხვევაში. აა კვდები, აღარ შემილი. კაი ხუმრობა არა, რა კვდები? აა აგი აგი ნახე ნახე. მოვიკე! მოვიკე ჩემი ხალხი! სოლო კიდევ ერთხელ მოვიგე, სადაც წლების მერე გეფიცები.